მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. პირველ რიგში გილოცავთ დღევანდელ დღეს. მოგეხსენებათ, რომ 12 მაისს აღინიშნება როგორც ანდრია პირველწოდებულის ხსენების დღე უკაცრავად, ანდრია პირველწოდებულის საქართველოში შემოსვლის დღე, ასევე აღინიშნება ღვთისმშობლისადმი წითლომილობის დღე და დღეიდან უკვე აი ამ მნიშვნელოვან თარიღს დაემატება პატრიარქის შიო მესამეს ინტრონიზაცია. ჩვენ უფრო ვრცლად და დეტალურად ინტრონიზაციაზე და მის ტრადიციაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან ერთად, თუმცა მანამდე მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი სტუმარი, რომელიც დილიდან ჩვენთან ერთადაა, ბატონი ელდარ ბულაშვილი. მოგესალმებით და მადლობას გიხდით სტუმრობისთვის. ბატონო ელდარ, ვიდრე ინტრონიზაციაზე და მის მნიშვნელობაზე დავიწყებთ საუბარს, ვისაუბროთ ტაძარზე, კონკრეტულად სადაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით. მას აქვს უზარმაზარი ისტორია და მის კედლებს ძალიან ბევრი რამ უნახავთ საუკუნეების განმავლობაში. მის მნიშვნელობაზე რომ ვისაუბროთ ამ მიმართულებით, ინტრონიზაციის მიმართულებით. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებლებს. დღევანდელი დღე ოქროს ასვევით შევა ჩვენი ქვეყნის ისტორიაში, რადგან როგორც აღნიშნეთ, დღევანდელი დღე არის ანდრია პირველწოდებულის ხსენების დღე, რომელსაც უკავშირდება ქართული ეკლესიის, საქართველოს ეკლესიის დაფუძნება და ღვთისმშობლის წვრთნობის საკითხი. გარდა ამისა, დღეს ხდება ჩვენი ქვეყნის ისტორიაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მოვლენა გუშინ მე-14 გაფართოებული საეკლესიო კრებაზე გამორჩეული იქნა კათოლიკოს პატრიარქად შიო მესამე და მისი აღსავტება, ანუ კათოლიკოსად კურთხევა აღინიშნება. და ეს ხდება ჩვენი ეკლესიის დედა ტაძარში, სვეტიცხოველში. სვეტიცხოველი იმთავითვე გამორჩეული იყო და სვეტიცხოველი გამორჩეული და სიწმინდედ ითვლება და სვეტიცხოველში ყოველთვის უძველესი დროიდან ხდებოდა გამორჩეული ეპისკოპოსების კურთხევა და კათოლიკოს პატრიარქების კურთხევა და აგრეთვე ხდებოდა მეფეთა კურთხევა. გარდა ამისა, სვეტიცხოველში იკურთხება წმინდა მირონიც. სვეტიცხოველს ასეთი ფუნქცია და მისია დაკისრებული აქვს, იმით რომ იგი საკრალულ ტაძარს წარმოადგენს, იგი თავდაპირველად აშენებული არის ძველი აღთქმის სიწმინდის ელიას ხალენისა და ახალი აღთქმის სიწმინდის უფლის კვართის საფუძველზე და სწორედ ამ ფაქტმა შეძინა, ამ მოვლენამ შეძინა სვეტიცხოველს, რომ იგი დიდ სიწმინდედ იწოდება. იყო ჩვენი ქვეყნის ისტორიაში პერიოდი, როდესაც ესე იგი არ ხდებოდა სვეტიცხოველში კურთხევა ეპისკოპოსებისა და ასეთი ფაქტად შეგვიძლია მოვიყვანოთ მე-12 საუკუნეში მოღვაწე კათოლიკოს პატრიარქის ნიკოლოზ გულაბერიძის ცნობა. ნიკოლოზ გულაბერიძემ ერთ-ერთი მოროველი ეპისკოპოსი აკურთხა ურბნის ტაძარში. მაგრამ იმ ღამეს მას გამოცხადება ჰქონდა, თეოფანიას უწოდებენ ასეთ გამოცხადებას, რის გამოც ესე იგი ხელახლა აკურთხა სვეტიცხოველში. და პირდაპირ მის ნაშრომში, რომელმაც ჩვენამდე მოაღწია, მითითებულია სვეტიცხოვლის გარეთ ვინც ეკურთხება, მაკურთხებელი და კურთხეული განკვეთილი იქნება ტაძრიდან. ასე რომ დღეს ჩვენ ვასრულებთ იმ დიდ ტრადიციებს, რომელიც საუკუნეების წინ იქნა დამკვიდრებული. კი ბატონო. საუკუნეების განმავლობაში ინტრონიზაციის კულტურაზე და მის წესზე რომ ვისაუბროთ, იცვლებოდა თუ არა რამე დროსთან ერთად და რა იყო უცვლელი? რა არის იცით, კურთხევის წესი, კათოლიკოსის წესი უცვლელი იყო. ჩვენ გვაქვს მე-12 საუკუნით დათარიღებული კათოლიკოსის კურთხევის წესი და გვიანდელი კათოლიკოსის დადგენის კურთხევის წესი. და ეს წესი უცვლელი არის, როგორც მე-12 საუკუნეში აკურთხებდნენ, ზუსტად დღესაც ლიტურგიკაზე ის ტრადიციები შესრულდება, წაკითხული იქნება კათოლიკოსის კურთხევის ლოცვები. მაგრამ ჩვენი ქვეყნის ისტორიაში იყო პერიოდი, როდესაც ავტოკეფალია დაკარგა ჩვენმა ეკლესიამ 1811 წელს, 100 წლის განმავლობაში სვეტიცხოველი აღარ იყო ის ტაძრის ფუნქცია აღარ ქონდა, რაც ისტორიულად ქონდა და ეპისკოპოსები იკურთხებოდნენ რუსეთში და მათი ძირითადი საკათედრო ტაძარი იყო თბილისის სიონის ტაძარი. ავტოკეფალიის აღდგენის შემდეგ
სწორედ აქ ამ ტაძარში 1917 წლის 12 მარტს საერო და სასულიერო პირებთან დაწესებით გამოცხადებული იქნა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია. რაც შეეხება თვითონ ესე იგი ეს კათალიკოსის კურთხევა ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია და კათალიკოსის კურთხევის დროს ახლა დადგენილ კათალიკოს ეძლევა ესე იგი ძველი კათალიკოსებიდან მემკვიდრეობით ზოგიერთი საეკლესიო სიწმინდე და ამასთანავე შესამოცელი. პირველ რიგში ეს არის მიტრა, ანუ თავსაბურავი. ეს მიტრა, რომელიც დღეს ჩვენი ეკლესიაში გაგვაჩნია, არის მე-18 საუკუნით დათარიღებული ანტონ პირველი დროს მოოქროვილი მიტრა არის და მასზე არის ქრისტე გამოსახული 12 მოციქულებთან ერთად. ეს ჩვენ ადრინდელი მიტრებიც ჰქონდა საკათალიკოსო მიტრები, მაგრამ ბოლშევიკური რეჟიმის დროს განადგურებული იქნა და დაკარგული იქნა. გარდა ამისა, ახლად არჩეულ კათალიკოს პატრიარქს გადაეცემა წინა მემკვიდრეობიდან ესე იგი პანაღია, ორი პანაღია ოქროს ჯვრით. ეს პანაღია ჯვარი ოქროსი არის, პანაღიები კი შემკული არის ძვირფასი თვლებით. ეს პანაღიები სასწაულს გადაურჩა და მე-18 საუკუნით ანტონით ესე იგი ანტონ პირველეს ჰქონდა. მერე ანტონ მეორეს და შემდგომ უკვე აღდგენილი ავტოკეფალიის დროს ეს პანაღიები არის. გადაეცემა ასევე ახლად არჩეულ პატრიარქს კვერთხი. კვერთხი ეს არის ეკლესიური ძალაუფლების სიმბოლო. უწმინდესი და უნეტარესი არც გარდასული ილია მეორეს ჰქონდა მე-18 საუკუნით დათარიღებული კვერთხი. მაგრამ სამწუხაროდ 1978 წლის აპრილში საპატრიარქო ტაძარშიც ხანძარი გაჩნდა და განადგურდა სხვა სიწმინდებთან ერთად ეს კვერთხი. და ამჟამად უწმინდეს და უნეტარეს მეუფეშივას გადაეცემა უწმინდესის ესა ილია მეორის ნაქონი კვერთხი. გარდა ამისა, კუნკულ ბარტყული, ეს არის ესე საბერ-მონაზნო თავსაბურავი შავი ფერის, რომლის შუბლზე გამოსახული არის ძვირფასი თვებით შემკული დიდი ჯვარი. დიდი ჯვარი. ხოლო მარჯვენა და მარცხენა მხარეზე სერაფიმებია წარმოდგენილი, რომელიც ასევე ძვირფასი ქვებით არის შემკული. ესეც მე-18 საუკუნის არის, მაგრამ თვითონ ტილო ესე კათალიკოს პატრიარქ ილია მეორის დროს იქნა შეცვლილი. გარდა ამისა, ძალიან საინტერესოა და მნიშვნელოვანი, რომ ეს მემკვიდრეობით გადადის და ეს მემკვიდრეობა ტრადიციების დამკვიდრებული იქნა ეკლესიაში და ძალიან მნიშვნელოვან მოვლენას წარმოადგენს. რაც შეეხება თვითონ უწმინდესი და უნეტარესის შიო მესამის სახელდებას, ეს მეც მინდოდა და სწორედ ამ ჩვენ ვეყდომით ქართული ისტორიოგრაფიის მონაცემებს. ჩვენ გვაქვს შიო პირველი დასახელებული არის მე-13 საუკუნეში იყო ასეთი მოღვაწე, მაგრამ სამწუხაროდ მის შესახებ ჩვენ ბევრი ცნობები არ გაგვაჩნია, მხოლოდ გვაქვს ერთადერთი ცნობა, რომ იგი იყო ყვარყვარე პირველის ათაბაგის დროინდელი პიროვნება. მეორე შიო მეორე არის მე-15 საუკუნის შუახანებით ან მე-15 საუკუნის 80-იან წლებში მოღვაწეობდა. ამაზე ამ შიო მეორის შესახებ მხოლოდ ორი სიგელგუჯარი გვაქვს, დანარჩენი არ შემორჩენილა. და სწორედ და რაც შეეხება თვითონ უწმინდესი და უნეტარესი შიო მესამის დღეს ინტრონიზაციას დამოუკიდებელ საქართველოში, იგი პირველი ესე კათალიკოს პატრიარქი გახლავთ, რომელიც არჩევითი გზით ესე იგი იკურთხება დღეს. და რატომ? ახლა 1917 წლის 12 მარტს, როდესაც მოხდა ავტოკეფალიის გამოცხადება და სექტემბერში აირჩიეს კათალიკოს პატრიარქად კირიონი მეორე, მაშინ საქართველოს დამოუკიდებლობა არ ქონდა. კირიონის გარდაცვალების შემდეგ ეს 1918 წლის ივლისში მოკლული იქნა. ამ დროს საქართველოს დამოუკიდებელი არის, მაგრამ
კირიონის შემცვლელი ლეონიდე მიტროპოლიტი ესე არჩევის გარეშე იქნა დადგენილი კათალიკოსად შექმნილი იმ დროს შექმნილი პოლიტიკური ვითარების გამო. ინტრონიზაცია მისი მოხდა არჩევის გარეშე და 1920 წელს დაამტკიცეს იგი მეორე საეკლესიო კრებაზე როგორც კათალიკოსი. ასე რომ მეუფე მიტროპოლიტისა კათალიკოს პატრიარქი შიო მესამე პირველი არჩეული პატრიარქი გახლავთ დამოუკიდებელ საქართველოში. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ელდარ ამ უმწურავი საუბრისთვის და გემშვიდობებით ჩვენს მაყურებელსაც დავემშვიდობები და შევახსენებ რომ სვეტიცხოვლის საკათედრო ტაძრის ეზოდან გერთვებოდით პირდაპირ ეთერში სადაც ჩვენი თანამოქალაქეების ნაკადი ფაქტობრივად არ წყდება ტაძარში შესვლა ფაქტობრივად შეუძლებელია თუმცა ეზოში უკვე ეკრანებია განთავსებული და ვინც ვერ შევა შეუძლია სწორედ ამ ეკრანების მეშვეობით ადევნოს თვალი ინტრონიზაციას გემშვიდობებით და ყველას ბედნიერ დღეს გისურვებთ. ძალიან გშურს შენი და ლიკუნასი, ვინაიდან და რადგანაც ამ ისტორიულ დღეს აღმოჩნდა ლანაც და ლიკუნაც სვეტიცხოვლის ეზოში ხართ და ამ ყველაფრის მომსწრე იქნებიან. ოთახანში ხო 10 საათზე დაიწყება ინტრონიზაციის ესეთი საზეიმო ცერემონიალი და